რუსეთის მთავარმა სანიტარმა გენადი ანიშენკომ შესაძლოა მოსკოვში გაიწვიოს ის რუსი ექსპერტები, რომლებიც საქართველოში ღვინის მწარმოებელი კომპანიების ინსპექტირებას ატარებენ. Რუსული სააგენტო ინტერფაქსის ინფორმაციით ანიშენკომის წარმომადგენლებს საქართველოდან იმ შემთხვევაში გაიწვიოს თუ მიხეილ სააკაშვილის მხრიდან მათი მისამართით გაკეთებული შეურაცხყოფელი განცხადებები არ შეწყდება. თუ კი არ შეწყდება რუსი ექსპერტების შეურაცხყოფა და სხვა ქმედებები, რომლებიც ხელს უშლის მათ ნორმალურ მუშაობას, მაშინ ჩვენი სპეციალისტები ლისტების ვადაზე ადრე დაბრუნების საკითხი ღია დარჩება. რუსეთის მთავარი სანიტარის გაღიზიანება საქართველოს პრეზიდენტის გუშინდელმა განცხადებამ გამოიწვია. მიხეილ სააკაშვილმა პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ რუს ჩინოვნიკებს მხოლოდ ჯიბეში ფულის ჩადება გააბედნიერებს. Ну ანიშენკომ არ დაგვდო პატივი, არ ჩამოვიდა, იმიტომ რომ ის ქართველებს მუქთახორებად და უსაქმრულებად მიიჩნევს, როგორც თვითონ თქვა. მაგრამ ჩამოვიდა მათი დელეგაცია და უკანა თათებზე დამდგარი ჩვენი ჩინოვნიკები ესეთი ჩვენი ღვინის ქარხნის წარმომადგენლები აკანკალებული ხელებით უსხავენ ღვინოებს, აბა მოეწონება თუ არა თვალებში შესიცინებენ ჩამოსულ რუს ჩინოვნიკს. არა და რა უნდა რუს ჩინოვნიკს ახლა? ჯიბეში უნდა ჩაუდო ორი კაპიკი და წავალ ძალიან ბედნიერი ხო ყველა კარგად ვიცი რისთვის არის ჩამოსული. მიხეილ სააკაშვილის განცხადებებს გამოეხმაურნენ ქართული ღვინის ასოციაციის წევრებიც. მათი განცხადებით პრეზიდენტი საფრთხის ქვეშ აყენებს რუსეთსა და საქართველოს შორის სავაჭრო ეკონომიკურ მოლაპარაკებებს. ასოციაციის წევრები პოლიტიკოსებს მოუწოდებენ საკითხს მეტი სიფრთხილით მოეკიდონ. ჩვენ მრავალი წლის შემდეგ გადავდგით პირველი ნაბიჯი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობის აღსადგენად. ასეთი განცხადებები პირველ რიგში ჩვენს მეწარმეებს და გლეხებს დააზარალებს. ჩვენ მოუწოდებთ პოლიტიკოსებს მეტი სიფრთხილითა და პასუხისმგებლობით მიუდგნენ ჩვენი ქვეყნისა და მოქალაქეებისთვის ასეთ ცნობიერე და მნიშვნელოვან საკითხს. უკან თათებზე ნამდვილად არ ქონდა დასადგომი. რომ შეგონოთ არ დავდგემოთ, მაგრამ არა გონდა დასდგომი და იქ თქვა პრეზიდენტის კომენტარში, რომ ჩვენ ხელის კანკალით უსხავდით პროდუქტს და მერე თვალებში შეხურევდით, მოეწონებოდათ თუ არა. ეხლა კიდე მინდა დაგიდასტუროთ, რომ ესეთი რამ არ მომხდარა. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და ფაქიზი პროცესი. ამისთვის დარგი ემზადებოდა და ელოდა ამ პროცესს 6 წელიწადზე მეტხანს და ნებისმიერი მოქმედება თუ განცხადება, რომელმაც შეიძლება საფრთხე შეუქმნას ამ პროცესს, რა თქმა უნდა, არ იქნება ძალზედ ნეგატიურად. პრეზიდენტის განცხადებებს უპასუხეს სოფლის მეურნეობისა და ეკონომიკის მინისტრებმაც. დავით კირვალიძემ პრეზიდენტის განცხადებებს უპასუხისგებლო უწოდა და განაცხადა, რომ მსგავსმა განცხადებებმა შესაძლოა ასობით ათასი მოქალაქე დააზარალოს. მისივე თქმით, მას შემდეგ, რაც რუსეთთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების აღსადგენად პოზიტიური ნაბიჯები გადაიდგა, სააკაშვილი ცდილობს მეწარმეებს დამატებით ხელოვნური დაბრკოლებები შეუქმნეს. ეკონომიკის მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა კი პრეზიდენტს იმ სარგებელზე მიუთითა, რომელსაც ქართველ გლეხებს პროდუქტის რუსეთის ბაზარზე დაბრუნება მოუტანს. თამოყარეობის დეფიციტს ჩვენ არ უჩივით ნამდვილად და არავინ არ უსხამდა ხელის კანკალით ღვინოს არავის პირდაპირ გეუბნებით რა. რუსეთის ბაზარი დღეს განიხილება როგორც დივერსიფიკაციის საშუალება ქართული ღვინის მრეწველობისათვის. ეს არ არის გადარჩენა საქართველოსთვის, ეს არის გაფართოების საშუალება და ამ გაფართოების საშუალებაზე არავინ უარს არ იტყვის. რეალურად ეს დარგი ხელისუფლების პრიორიტეტების სიის სათავეში გახლავთ, როდესაც მართლაც უპრეცედენტო და ფართომასშტაბიანი პროგრამა არის დაწყებული, მრავალმიმართულებიანი და მრავალპროფილიანი, რამაც უნდა გამოიყვანოს დარგი კრიზისიდან და დაბრუნდეს ქართული პროდუქცია ღირსეულად, როგორც შიდა, ასე საექსპორტო ბაზარზე, ასეთი განცხადებები ნამდვილად არ არის ხელშემწყობი. ქართული პროდუქციის ექსპორტი რუსეთის ბაზარზე 2006 წლის შემოდგომაზე აიკრძალა. გასულ წელს რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში აღებული ვალდებულებების სანაცვლოდ ქართულ პროდუქციას რუსეთის ბაზარზე დაუშვებს. სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით ქართული ღვინო რუსეთის ბაზარზე სავარაუდოდ გაზაფხულზე გავა. მისივე თქმით, ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების 80-მა და მინერალური წყლის რამდენიმე კომპანიამ რუსეთის ბაზარზე პროდუქციის გატანის შესახებ განცხადებები უკვე დაწერეს.